ფრანგმა სამართალდამცველებმა სასტუმროს რიცში მდებარე საიუველირო მაღაზიიდა მობარული ძვირფასეულობა დააბრუნეს. ამის შესახებ პოლიციის თანამშრომელთა დაყმობით ფრანგული მედია წერს. როგორც ცნობილი გახდა, ძვირფასი ქვები, საათებითა და სხვა აქსესუარებით სავსე ჩანთა გამტაცებლებს ქუჩაში დაუვარდათ. შეგახსენებთ, 11 იანვარს ხუთმა შეერახებულმა პირმა მაღაზიის ვიტრინა ჩაანთრია და 4.700.000 ევროს ღირებულების სამკაული გაიტაცა. სამი ეჭვმიტანელი დაკავებულია ორსკი პოლიცია ამ დრომდე ეწევს.